საკონსტიტუციო ცვლილების განხილვამ დღეს ოზურგეთში ხმაური ჩაიარა. NDI-ის მიერ ორგანიზებულ შეხვედრას საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრები ესწრებოდნენ. Შეხვედრა ორ საკითხს კონსტიტუციაში პარლამენტის ადგილმდებარეობის განსაზღვრისა და პრეზიდენტის უფლებამოსილების შემცირებას ეძღვნებოდა. Თუმცა რეალურად რაციონალურ შედეგზე ორიენტირებული განხილვა ემოციებმა და ბრალდებებმა შეცვალეს. Თუ ოცნების წარმომადგენლების ყველა სიტყვა სტაში მოსდევდა უმცირესობის წევრს ლიმიტირებული დროის ბოლომდე გამოყენების საშუალება უცენზურო შეძახილებმა არ მისცეს. Საკუთარი არგუმენტები ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის დარბაზში შეკრებილ საზოგადოებას უმრავლესობიდან ვახტან ხმალაძემ და ზაქარია კუცნაშვილმა, უმცირესობიდან კი სერგო რატიანმა წარუდგინეს. ხმალაძემ პრეზიდენტის უფლებამოსილებაზე პარლამენტთან და მთავრობასთან მიმართებაში ისაუბრა და აღნიშნა, რომ კანონმა, რომელიც პრეზიდენტს მთავრობისა და პარლამენტის დათხოვნის უფლებას აძლევს, შესაძლოა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი გამოიწვიოს. Prezidents აქვს უფლება გადააყენოს და შემდგომ დაახლოებით 25 დღის შემდეგ დანიშნოს მთავრობა, თუნდაც პარლამენტი არ ეთანხმებოდეს ამას, ისეთი როგორიც მას უნდა, 2 აპრილიდან ასევე ამას მიაყოლოს პარლამენტი და დაითხოვოს პარლამენტიც. შემდგომ 2 თვის განმავლობაში მართოს კიდევ მისმა დანიშნულმა მთავრობა, ამ ვითარებაში გაიმართოს არჩევნები და მერე ახალი პარლამენტი რომ აირჩევა. მერე თუნდაც ეს ახალი პარლამენტი არ დაეთანხმოს ისეთი მთავრობა, როგორც პრეზიდენტს უნდა, მაინც ისეთი იქნება მთავრობა, როგორც პრეზიდენტს. ეს არის ყოველდღიური უგვარობა. კუცნაშვილი საზოგადოებას პარლამენტის ადგილმდებარეობასთან დაკავშირებით ესაუბრა. მისი თქმით, როგორც ტექნიკურად, ისე პოლიტიკურად, ასევე ფინანსურადაც პარლამენტისა და აღმასრულებელი შტოსის სხვადასხვა ქალაქებში განლაგება მიუღებელია. ნებისმიერი რეგიონი საქართველოს გადმოსახედიდან და არა თავის რეგიონის გადმოსახედიდან და მარტივად ხვდებიან იგივე ზუგდელები, იგივე ოზურგეთელები, რომ თუ პარლამენტს ადგილმდებარეობას უწევს, მაშინ იგივე წარმატებები შეიძლება აღვაშენოთ. ოზურგეთშიც იგივე წარმატებები შეიძლება აღვაშენოთ ზუგდელში და რატომ ქუთაის მაიდანზე. აქედან გამომდინარე, განხილვა იყო საკმაოდ საინტერესო და ემოციური. ხმაური მოყვა უმცირესობის წევრის სერგო რატიანის გამოსვლას. მას სიტყვა შეკრებილმა საზოგადოებამ რამდენჯერ Практикуд ერთულოვნად დაუჭირა ხარი, მე ვერც ერთი მოსაზრება ვერ მოვისმინე ამ ცვლილებების საწინააღმდეგო. Რაც შეეხება საზოგადოებას, მისი უმრავლესობა აცხადებდა, რომ ისინი კოალიცია ქართული ოცნების პოზიციას ეთანხმებიან. მე ქართული ოცნების წევრი ვარ. თქვენი ეს საკითხები ადრევე იყო დასმული. ჩვენს მიერ განხილული იყო და იგივე აზრი იყო გამოდანილი, როგორც დღეს აი ამ შეხვედრის შემდეგ იქნა გამოდანილი. ამ დროის ნახევარზემეც გზაში კარგავენ, ჩემოდიან ქუთაისში, მიდიან თბილისში და მე მახსოვს თბილისში გვიანობამდე მუშაობდნენ, როცა იყო გადაცემები ტელევიზიაში, მაგრამ მახსოვს გვიანობა. ახლა ვეღარ იმუშავე ქუთაისში ალბათ, ან მე ვეღარ წავა დარჩება. პოლიტიკური ცენტრი უნდა იყოს დაახლოებით. რაჭიხვა პრეზიდენტის უფლებამოსილების შეკითხვა. სავსების ორია, იმიტომ რომ ეს პუნქტი არის ავის მანიშნებელი და ავის შემცველი, რომელიც შესაძლებელი არის გამოიყენონ როგორც მართული ქაოსისას და მართული კრიზისისათვის. ამდენად სავსების სწორია, რომ აი ეს უფლება შეუწყვეტს პრეზიდენტს. საბოლოო ჯამში ხმაური დაწყებული შეხვედრა ამავე რეჟიმში დასრულდა. შედეგზე ორიენტირებულ განხილვას ურთიერთ ბრალდებები და თემის არასწორი განზოგადება სჭარბობდა. საკონსტიტუციო ცვლილებების საზოგადოებისთვის წარდგენა უკვე სხვა ქალაქებში გაგრძელდება.